საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების დირექტორის მოადგილე დეკანოსი ზურაბ ცხოვრობაძე გვეწვია სტუდიაში. დაგვალოცეთ, მამაო. მეთმა დაღალოცეთ. დილამშვიდობისა. დღეს ჩვენ გვინდა გავიხსენოთ ყველამ ერთად ერთი წერილი. ეს წერილი ეკუთვნის გიორგი მეშვიდე საქართველოს მეფეს, რომელსაც იგი წერს თემურლენგს, მის ხალე დამპყრობელს, არა მარტო საქართველოსი, არამედ ძალიან ბევრი ქვეყნისა. ეს წერილი დათარიღებული 1400 წლით და ეს ის მომენტია, ეს ის პერიოდია, როდესაც თემურლენგი მეექვსეჯერ მოადგება საქართველოს საზღვრებს და კვლავ აპირებს მის დალაშქვას. იგი წერილს მოსწერს გიორგი მეშვიდეს და მოსთხოვს მას, რომ დაემორჩილოს და გარდა ამისა გადასცეს მას ერთ-ერთი მუსლიმი მმართველი კავკასიისა, რომელიც ესევე ებრძოდა თემურლენგს ჯალაირი, ზოგიერთ წყაროში ჯალაირიანის სახელით არის იგი ცნობილი. და აი ამ ფონზე გიორგი მეშვიდე წერს პასუხად ესეთ წერილს, რომელზეც ჩვენ გვექნება ახლა ლაპარაკი, მაგრამ სანამ უშუალოდ ამ წერილზე გადავიდოდეთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რაღაც, ერთ რამეს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ როდესაც თემურლენგი შემოესია საქართველოს, როდესაც გადაწყვიტა მან, რომ საქართველო და ელაშქრას ხელში ჩაეგდო, არა, მისი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა გახდათ ის, რომ ის უპირობოდ თხოვდა საქართველოს, ქართველებს საწმნოების შეცვლას. ანუ ეს მისთვის იყო ესეთი მოთხოვნა, რომ აუცილებლად შესასრულებელი მოთხოვნა, ყველა მთელი მოსახლეობა უნდა გახდარიყო მუსლიმი. და სწორედ ამან გამოიწვია გიორგი მეშვიდეს მხრიდან ასეთ შეუპოვარი წინააღმდეგობა. ამას რატო უსვამთ ხმა ხალხს? იმიტომ რომ ხშირად ჩვენი ისტორიკოსები და თქვენ იცით, ჩვენი ისტორიოგრაფია ძირითადად მე-20 საუკუნეში იქნებოდა, აი ამ ათეისტის პერიოდში, რაღაც ამ საკითხის იმდე ყურადღებას არ აქცევენ და რაღაცნაირად საყვედურობენ გიორგი მეშვიდეს, რომ მან ვერ გამოიჩინა დიპლომატიური რაღაცა მოქნილობა, რაღაც უფრო რაღაც მოქნილი პოლიტიკა ვერა წარმოა გიორგი მეშვიდემ თემურლენგის წინააღმდეგ და ესე სახელმწიფო ქვეყანა ასე დღეში ჩააგდო, რომ რვაჯერ ილაშქრა თემურლენგმა. ნუ ერთი ლაშქრობა მამამისის დროს იყო, ბაგრატის დროს. მაგრამ აი სწორედ ამას არ აქცევენ ისინი ყურადღებას, ეს რამდენად სისხორცეულად მნიშვნელოვანი საკითხი იყო საწმნოების შეცვლა. ფაქტიურად ასე იდგა საკითხი, არ უნდა გვებძოლა და თავი გაგვეწირა და რაღაცნაირად უფლის ძალით იქნებ გადარჩენილი ყავით, რაც მოხდა კიდევაც, ანდა უნდა დაგვეთმო სარწმუნოება. რაღაც თქმა უნდა ეს ბრძოლა იყო ძალიან სისხლისღერი, ძალიან ძიმე ჩვენთვის. აი რაღაცა საოცარი წლები გადაიტანა მაშინ საქართველო, მაგრამ როგორ ჩანს ეს იყო ერთადერთი გამოსავალი საიმისოთ, რომ ჩვენ შეგვენარჩუნებინა ჩვენი თავი. აი იმდენად სასტიკი იყო ეს დამპყრობელი თემურლენგი, რომ ესე იგი სადმე რომ მიადგებოდა რომელიმე ქალაქს, ასაღებს და ქვეყანას, ქალაქის თავებს ძირითადად ესე ხვდებოდნენ: სუდარა ჰქონდათ, მიცვალებულისთვის საჭირო სუდარა, კისერზე ჩამოკიდებული და ხელში ხმალი ეჭირათ, რითაც გამოხატავდნენ სულ მორჩილებას. ესე იგი თემურლენგს ეუბნებოდნენ: თავი მომჭერი და სუდარა გადამაფარებ. იმდენად დიდი იყო შიში აი ამ დამპყრობლის წინაშე და ამიტომ იყო, რომ გიორგი მეშვიდეს ეს აქციელი ყველას უკვირდა და უკვირდათ მერე საუკუნეების შემდეგაც. აი ისტორიკოსებს და მიითვლიდნენ, რომ ეს ადამიანი რაღაცნაირად იყო ზედმეტად ფიცხი, სწორხაზოვანი და რამდენი მისმა მხისტმა პოლიტიკამ ამდენი უბედურება დააწია ქვეყანას. მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ საქმე ეხებოდა სარწმუნოებას, საქმე ეხებოდა რელიგიას, საქმე ეხებოდა ქრისტეს მოძღვრებას. მოდით წავიკითხოთ ეს წერილი და ნახოთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას ეს საპროგრამო სიტყვა, სიტყვათაც კი ჩაითვალოს ბაგრატიონი მმართველი საქართველოს, ქრისტიანი მმართველის. აი რა წეს იგი, ჩვენ ახალ ქართულად არის ეს სიტყვა, რომ უფრო გასაგები იყო ჩვენი მაყურებლისთვის.
რადგან სარკინოზი და უჯულო ხარ, არ გეცოდინება წინასწარმეტყველთა მიერ თქმული უფალი ამპარტავანთა შემოსავს, ხოლო მდაბალთა მოსცის მადლი. ანუ ეს პირდაპირ ეუბნება ისო შენ ახლა რა თქმა უნდა ძველი აქვს მარც ახალი აქვს მაშინ არ იცი სამონი შენ არ იცი და აი შენ რო ესე ამპარტავანო ამაზე დაწერილია ამპარტავანო დაწერილია რომ ამპარტავანო შემოსავს უფალი და მხოლოდ თავდაბალ ადამიანს დაბალს მიანიჭებს მათს ჩემი მეფობით არც უმცირესი და არც უპატიო არ შენს რადგან დავით წინასწარმეტყველი ძირითაგან ვარ წარმოშობილი ბაგრატიონები ღვთისაგან ვართ მინოცხებულები და მისი განგებით მეფობთ. ჩვენი დავით მეფის წინასწარმეტყველის ტომისანი ვართ, რომელზედაც ბრძანა უფალმა ედგზის ვეფუცე წმინდასა ჩემსა დავით და მე არავეც რომ მას ნაყოფისაგან მუცლისა შენისა დავსვა საყდართა შენთა ციტატა დასრულდა. ანუ აქ უკვე გიორგი მეშვიდე განუმარტავს თემურ ლენგს ეუბნება როგორც შენ კი უამრავი ქვეყანა დაიპყარე ქვემოთ მერე ის ამსაკიც ეხება და შიში ზარცემ უზარმაზარ ტერიტორიას და უამრავ ადამიანს მაგრამ მე შენზე ესე იგი ნაკლები მეფი არა ვარ შენზე ნაკლები მეფია მე არა ვარ და არც ნაკლები პატივი მეკუთვნის რატო იმიტომ რომ დავით წინასწარმეტყველის ძირიდან ვარ წარმოშობილი აქ ის ხას უსვამს ცნობილ ამბავ ცნობილ გადამოცემას იმის თაობაზე რომ ბაგრატიონები არიან გენეტიკურად ჩამომავლობით არიან იმიტომ რომ დავით მეფსალმური დავის წინასწარმეტყველის ჩამომავლები თქვენ იცით რომ ეს შეხედულება ეს მოსაზრება რომ ცოცხალი იყო ყველა ბაგრატიონთა ოჯახში ყველა თაობაში და პირდაპირ ამის ხაზმას მოხდებოდა ზოგიერთი ეფის ისტორიკოსი პირდაპირ მიუთითებდა კიდევაც მე რამდენი შთამომავალი იყო დავით მეფსალმონისა ესა თუ ის ქართველი მეფე ეს გადმოცემა აძლევდა ძალიან დიდ ძალას არამარტო ევროპის უძველეს სამეფო დინასტიას ბაგრატიონებს არამედ მთლიანად მთელ საქართველოს რომლის მეფეებიც იყვნენ ბაგრატიონები და აქ მიაქციეთ ყურადღება რომელ ფრაზას იხსენებს სამონი და გიორგი მეშვიდე ზო ერგზის ვეფუცე წმინდეს ჩემსა დავით და მე არავეც რომ მას ნაყოფისაგან მოცდა შენისა დავსვა საყდართა შენთა ანუ დავითს უფალმა მისცა წყალობა მისცა ტახტი მისცა ასე ვთქვათ აღთქმა იმისა რომ ესე იგი მისი მუცლის ნაყოფიდან და იქნებოდა სამეფო საყდარზე. ამით ხას უსვავს გიორგი მეშვიდეს, რომ ეს ღვთის აღთქმა არის. ბაგრატიონთა მეფობა ღვთის აღთქმა არის და სწორედ ამის ძალმოსილებით ვარ ჩვენ ტახტზე. რა თქმა უნდა, ამით ესე იგი ის არა მარტო თემურლენგს ეუბნება ამ ყველაფერს, არამედ თავისთავსაც ახსენებს, სამეფო კარსაც ახსენებს, მთელ ქართველებსაც ახსენებს და მე ვიტყოდი, რომ თავის შთამომავლობასაც კი თითოეულ ჩვენთანაც გვახსენებს, იმიტომ რომ მართალია სამეფო ტახტი შეწყდა ეხლა ჩვენთან, ბაგრატიონთა დინასტია აღარ მეფობს საქართველოში მას შემდეგ, რაც რუსებმა გააუქმეს სამეფო ტახტი და უმძიმესი ცოდვა დაიდეს კისერზე, იმიტომ რომ დავით მეფსალმურის შთამომავლებს შეუწყვიტეს მეფობა. მაგრამ რა თქმა უნდა, იმედი იმისა, რომ სამეფო დინასტია აღდგება ჩვენში და მონარქია აღდგება, ეს ცოცხლობს და არა მარტო ცოცხლობს, არამედ აი ასეთი ადგილები ჩვენი ისტორიიდან. თიხ. იმას მიგვანიშნებს, წვენას გვაძლევს იმისა, რომ ეს აუცილებლად მოხდება. და იქვე შემდეგ გიორგი მეშვიდე აგძელებს და კვლავ უმახვილებს ყურადღებას თემურ ლენგს. ეს ის დავითია, რომელმაც შურდულით მოკლა გოლიათი და მისი ქედმაღლობა დაამცო. თქვენ იცით, რომ ომის დროს ებრაელების მოწინააღმდეგე ჰყავდა ფიზიკურად ძალიან დიდი მეომარი, სახელად გოლიათი. მე ეს სახელი განეკუთვნა ყველა დიდ ადამიანს, ყველა
ფიზიკურად განსაკუთრებულად განსაკუთრებული მონაცემების ყოლი ადამიანს და ის გამოდიოდა ხოლმე რათა ერთიეძე შერკინებისას ეძლია მოწინააღმდეგის ფალავანი. ძალიან ძნელი იყო გოლიათთან შერკინება და დავითმა გადაწყვიტა სულეთ ახალგაზრდა დავითმა გადაწყვიტა მასთან შერკინება და როგორ ჯობნის იგი მას შურდულს იღებს, შურდულში ქვაშადებს და მთელი ძალით ტყორცნის გოლიათს. გოლიათს ეს ხდება შუბში, ეს შემდეგაც გონებას დაკარგავს, ის დავარდება, მიიჭრება მასთან დავითი და მისივე ხვლით მოკვეთს მას თავს. აი ეს არის ბიბლიური ისტორია ამისა. და ეს შერკინება იქცა ზოგადად სიმბოლოდ ყველა იმ ბრძოლისა, პიროვნული იქნებოდა ეს თუ ჯგუფური, ასე ვთქვათ, თუ ქვეყნის მოწინააღმდეგის წინააღმდეგ, რომელიც ფიზიკურად ან რაოდენობრივად ჩამორჩებოდა თავის მოწინააღმდეგეს. რომელსაც წესით გამარჯვების იმედი არ უნდა ქონოდა, მაგრამ უფლის წყალობით, იმიტომ რომ დავითი ეხტომოდა თავის მოხერხებას, ამ შემთხვევაში შურდულის როლა იქნებოდა თუ ხვლით თავის მოკვეთა გოლიათის, არამედ სწორედ უფლის წყალობას, უფალთან იყო დავითი. აი ამას ეხმობოდა და ამიტომაც მან დაამარცხა გოლიათი. და გიორგი მეშვიდე სწორედ ამას ეუბნება, რომ ესე იგი, ეს იცოდეში, როგორ დაამარცხა დავითმა გოლიათი, იცოდე, რომ ჩვენ მე მისი სამომავალი ვარ და სწორედ მისი მედად, მისი წყალობის იმედად ვაპირებ გოლიათებთან შერკინებას, ანუ უფრო ხალხრავა, უფრო რიცხობრივად აღმატებულ მტერთან. რაც ასე იყო კიდევაც ეს თემურლენგის შემოსევების დროს, ვერაფრით ვერ დააჩოქე საქართველოს, შემოიჭრებოდა, თითქოს მოაოხრებდა, იბრძოლებდა და მაინც მიდიოდა ისე, რომ ქვეყანას ვერ იმორჩილებდა. ეს სასწაული იყო, ვერ მოიხერხა ხელში საქართველოსა და ქართველობა. ვერ თვითონ გიორგი მეშვიდე ვერ მოიხერხა, ვერ მოიხერხა. რაოდენობრივადაც ამიტომ რაოდენობრივადაც რა თქმა უნდა ვაჯერ ძალიან ხო და რაოდენობა საოცრება. მეხუთის განგებითა და მრავალმოწყალებით ვარ დადგენილი საქართველოს მეფედ, განაგძოს გიორგი მეშვიდე. მისი მადლით არ ვისაკ ჩვენზე ხელმწიფების უფლება, რადგან მხოლოდ ერთს, ზეციურ მეუფეს, იესო ქრისტეს ვემორჩილებით. აი ესეც საპროგრამო სიტყვა არის, რომ ესე იგი აქ ის ხას უსვამს იმას, რომ მეფობა არის ღვთივკურთხეული და ღვთისგან არის დადგენილი და მისივე მადლით, ანუ უფლის მადლით, არავის არ აქვს უფლება, ხელმწიფება იმისა, რომ ჩვენზე გაბატონდეს. ჩვენი ერთადერთი ბატონი და მეუფე არის თავადზეციური მეუფე, უფალი. აი ამას განუმარტავს გიორგი მეშვიდე მტერს. ფაქტიურად ეს სიტყვები ეკუთვნის მთელ ქართველ ერს და ეს სიტყვები განივრცობა მთელ საქართველოს ისტორიას. აი ამ პრინციპით მოქმედებდა სუქართველიერი, რომ ის არავის უღელს არ იდგავდა. მიმან იცოდა, რომ ერთადერთი უღელი, რომელიც მას ედგა, ეს იყო ღვთის უღელი, ეს იყო ქრისტიანობის უღელი, რომელიც ტკბილია და მსუბუქია და მხოლოდ ესეთი განწყობა უნდა ქონოდა მათ. ეხა თვითონ განუმარტავს თავის მის მეფობას თემურლენგისას. მეფობა შენი სწრაფს წარმავალი და უმემკვიდროა. იმ ქვეყნად მარადიული დაუშრეტელი ცეცხლი მოგელის, რომელიც ბოროტების მსახურთათვისაა განკუთვნილი, შენთვის და შენი მსახურებისთვის. აი საინტერესო ისა, მეფობა შენი სწრაფს წარმავალი და უმემკვიდროა. ეს ფაქტურად წინასწარმეტყველებაა, იმიტომ რომ თემურლენგმა მართა უზარმაზარი იმპერია შექმნა და თითქოს ახლა ჩვენ აქედან გადასახადიდან უყურებთ იქ, ახლა წარმოიდგინეთ იმ დროინდელი მსოფლიო როგორ შეძრწუნებული იყო, იფიქრეს რომ მორჩა, აი ამ ხალხის ხელში ჩავარდით, აი ამდენი ერი და ამდენი ხალხი და ამდენი სახელმწიფო. მაგრამ როგორც გიორგი მეშვიდე მას უთხრა, მათაც ეს წამსწარმავალი აღმოჩნდა, ძალიან სწრაფად გაქრა და დაიშალა და
მემკვიდრო, მემკვიდრე, ასე ვთქვათ, მას არ დარჩებია იმ გაგებით, როგორც მეფის გაგებით და როგორც მართველის გაგებით, ხო? რა დარჩა ახლა თემურლენგის იმპერიიდან? არაფერი არ არის დარჩენილი. ეს არ არის სახელმწიფო, მისი მემკვიდრე. და მას ეუბნება, რომ შენო, ესე იგი, შენი ადგილი არის ჯოჯოხეთში, სადაც არიან მისი მსახურები. შენ იქ მოხვდები, იქ დამკვიდრდები შენ. სხვა შორის, ამასთან დაკავშირებით მახსენდება ესეთი ლეგენდა, თუ ნამდვილია, ძნელი გასაგებია. მე წამიკითხავს, როგორც ამის დადასტურება, ისე უარყოფაც. თემურლენგის საფლავი გაიხსნა 1941 წელს, მე-20 საუკუნეში, და თქვა ხმელთაშუა, რომელ დღეს, იცი, 21 ივნის. ნუ ომი დაიწყო ზუსტად იმ წინა დღეს და გაიხსნა თუ ისე და ყოველ შემთხვევაში ექსკურსია მძღოლები, როდესაც იქ ჩადიოდნენ ხოლმე სანახავად იმისა. ამის საფლავის იმასე ამბობენ, რომ საშინელი სიმყვალე ამოვარდა საფლავიდან. საშინელი სიმყვალე ხა წარმოიდგინეთ, თქვენ ამდენი საუკუნე იყო გასული, როგორ შეიძლება იქ რაღაცა სიმყვალე ყოფილიყო, თუ ამას რაღაცნაირად სულიერად არ ახსნით, რომ ესე იგი თქვენ იცით, რომ წმინდანების საფლავები კეთილსურნელებას გამოსცემენ მათ საუკუნეების შემდეგაც კი. თუ კი ეს ფაქტი მართალია, კიდე ერთხელ ხას უსვამ, თუ კი მართალია ეს თემურლენგის საფლავსთან დაკავშირებით, რასაც ამბობენ, რომ ეს სიმყალე იქ იყო ამდენი საუკუნის შემდეგ, მაშინ ერთი რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ, რომ ესე განსაკუთრებულად ძიმე სულის ადამიანი იყო იქ ჩასვენებული ამ საფლავში და ამით უფალმა აჩვენა რა დამოკიდებულება არის მის მიმართ. ასე რომ გიორგი მეშვიდეს ეს სიტყვები ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო არის ამ კუთხით. აი ახლა შემდეგ იგი აგრძელებს. ეშმაკის ზაკრული ხელოვნები დაგიბყრია მთელი აღმოსავლეთი. მისი ძალით ყავს მეომართა სიმრავლე. აი როგორ განუმარტავს მას აი ამ წარმატებას. ეშმაკის ზაკრული ხელოვნები დაგიბყრია მთელი აღმოსავლეთი. ანუ ხანდახან ადამიანსაც და შეიძლება რომელიმე სახელმწიფოს თუ რომელიმე მთავარსარდალს ეხმარებოდეს ეშმაკი თავის სამხედრო წარმატებების მისაღწევად. მაგრამ ეს არ არის მყარ საფუძველზე დამყარებული გამარჯვება. ეს არის ეშმაკის ხელოვნებით გაკეთებული, რომელიც ასევე სწრაფად ქრება ხოლმე. და ამის ძალით აკავს მეომართა სიმრავლე. აი წეღა რო ვამბობდით, რომ თან უთანასწორო ბრძოლაში იყვნენ ქართველები მათი. და ხუთგზის მოსულხარ და აგიოხრებია ჩემი სამეფო. მაშინ უკვე ხუთჯერ არის მოსული. სულ როგორც უკვე გითხარით, რვაჯერ იყო მოსული. ღვთისმშობლის წილხდომი ქვეყანა. კიდევ ერთხელ აქ ადასტურებს გიორგი მეშვიდე იმას, რომ ჩვენი ქვეყანა არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. და ამით ამ ხელს თემურლენგზე ეუბნება, რომ შენი ცოდვები ამით კიდევ უფრო გაზრდილია, იმიტომ რომ აი ასეთ წმინდა ქვეყანას ეხები შენ. ასეთ წმინდა ქვეყანა, ესე იგი, გაგიცარცვას და აგიოხრებია შენ. ესეც იცოდე, რომ ყოველი ძალმოსილებით კი არ ხდება, არამედ ჩვენი ცოდვების სიმრავლის გამო ქართველებს ასე გწუწნის უფალი. აი აქ უკვე გიორგი მეშვიდე ჩვენ გვევლინება მართლაც ქრისტიან ადამიანად, რომელმაც იცის, რომ აი როდესაც აი ასეთი აღვირახსნილი და ფაქტიურად ანტიქრისტიანული სულით განწყობილი და ამპყრობელი იპყრობს ქვეყანას, ესე იგი ეს უნდა მივიჩნიოთ იმათ, რომ ეს მას კი არ აძლევს უფალი ძალას, ასე ვთქვათ. უბრალოდ ჩვენი ცოდვების გამო ვარ ჩვენ განიარაღებული და აი ამ ცოდვების გამო ვიზჯებით. და ასე წვნის ჩვენ უფალიო ქართველებს. ანუ ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, სასჯელი, რომელიცაც ჩვენ ვიწვრთნებით. და რომლითაც ესე იგი ადამიანი უბრუნდება ქრისტიანობას. მე სხვაშორის ეს ჩვენ საუბარში, სადაც მე შევეცადე, რომ ამომეკრიფა ქართული წყაროებიდან, სწორედ ეს ამგვარი ანალოგიური შეხედულებები ბევრ ადგილას არის აგიოგრაფიულ ცხოვრებებში და ისეთ ისტორიულ ცხოვრებებში, რომ ესე იგი
თითქმის ესე გამონაკლისის გარეშე, როდესაც რაღაცა უბედურება ეწეოდა ქართველობას, ჩვენ ქვეყანას, როდესაც მტერი შემოესეოდა ხოლმე, არა, აი ეს მოწინავე შვილები ჩვენი ქვეყნისა, მიუთითებდნენ იმას, რომ ეს ჩვენი ცოდვების გამო ხდება. ჩვენ რო ვაშავებთ, ამიტომ ვიჯდებით. ამიტომ ცდილობს უფალი, რომ ამ ცოდვებში რო არ დავრჩეთ, რო გამოვიდეთ აქედან, ამიტომ მოგვიულენ ჩვენ განსაცილს. ანდა მეორე ისე, რომ გავიწმინდოთ ამ განსაცილებიდან. ასე იყო 100,000 მოწამის დროს, ასე ვიძინა შალა და ელიზბარის წმინდანების ცხოვრებაშიც, ასე ასეა ყველგან თითქმის, კონსტანტი კახის ცხოვრებაში და ასე შემდეგ. ხო? ნაი გიორგი მეშვიდე სწორედ აი ამ ხაზის ერთგული გახავთ და აი ასეთი, აი ამას მიუთითებს. არო ეს არის უკვე ქრისტიანული თავდაბლობის გამოხატულება. ის კი არა, რომ ხა ჩვენ კარგები ვარ და თქვენ როგორ გაბედეთ მოხვით. არა. ჩვენ ცოდვილები ვარ და ამიტომ გაქვთ თქვენ ძალაუფლება ჩვენზე და ამიტომ მოდიხართ და აი და ბოლოს ესე დაბოლოება ხა ეს უფთა ქართული ალბათ. ქართული მეომრის ესა. თუ დიაცი არ ახარ და სეფექალი, მოდი აქ შენი სპით, ანუ ჯარით. თუ არა ღვთის ძალითა და ჩემი გამორჩეული მეუბრები, თავად მოვალ შენთან. მართალია შენგან ბევრი ბოროტება გვიგემია, მაგრამ უნებლად არ შენ წასულხარ ჩვენგან. ციტატა დასრულდა. ესე იგი, კაცი რომელსაც ეშინოდა ყველას, ეს ეუბნება, თუ ქალი არ ხარ და სეფექალი ის აღარ ხარ, რომ მოდი და შეგვებრძოლო, თუ არა და მე მოვალ შენთან. არა ჩემითო, არამედ ღვთის ძალით მოვალო და აქ მიუთითებს ამ მნიშვნელოვან რაღაცას. კი, შენ ბევრი ზიანი მოგვაყენე, მაგრამ შენც უნებელი აქედან არ წასულხარ. ყოველი მისი ლაშქრობა, აქ ლაშქრობა იყო ძალიან დიდი დანაკარგი თემურლენგისთვის და აი ამას ამას ხარ სულსა და კიდე ბოლოს ეს, თუმცა კიდე მინდოდა რაღაცების ხმა, მაგრამ სამწუხაროდ რა არის, მაგრამ რაც შეეხება ჯალაერის გადაცემას, ამაზე უარს ეუბნება. ჩვენო წესად არა გვაქვს ქართველებს, რომ ვინმე რომ ესე იგი ჩავშესაფარს ჩვენ მოგვთხოვს, რომ მერე ის კაცი გავცეთ. ამიტომ ამასაც არ თანხდება იგი და სხვადასხვაში ეხლა ამინოდა ორი სიტყვით მინდა თქვა, რომ ესე იგი აი ამ წერილის გახსენება მიბიძგა ერთმა ფაქტმა, ნუ ბევრი რამის გამო საჭირო იყო, სულ ფიქრობ ხოლმე ამ წერილზე პერიოდულად, მაგრამ ესე იგი ინტერნეტში ვრცელდება რამოდენიმე ფილმი და განსაკუთრებით 2015 წელს გადაღებული ფილმი არის რუსების თემურ ლენგზე. ნუ სადაც ის აი არ ვიცი, რამის ანგელოზად არის გამოყვანილი, ესე იგი აღფრთოვანებული, ესე იგი ტექსტებია მის მიმართ აღფრთოვანებული შეფასებები, როგორი ძლიერი, დიდი, კარგი იყო. ხა გასაგებია ეს მათი ესეთი განწყობა, იმიტომ რომ ოქროს ურდო დაანგრია თემურ ლენგმა, ოქროს ურდო იყო რუსეთის დიდი ხნის დიდი ხანს, ესე მონღოლების ოქროს ურდო დიდი ხანს პრობლემებს ოქმნიდა რუსეთს და ამის შემდეგ უკვე რუსეთმა დაიწყო წამოწევა და რაღაცნაირად ისინი აღიქვამენ მას ხსნელად ერთხელაც და მოკავშირედ და თან არ წავიდა მოსკოვის დასალბევად. მარსებობს ეს ცნობილი სიზმარი, რომელსაც ნახულობს, რომ იქ არ უნდა წავიდეს, არ უნდა დაარბიოს და ამიტომ არის სრული აღწონება. აი ამ ფილმში ერთი სიტყვა არის ყო ნახსენები, რომ საქართველოს როაჯერ შემოვიდა. საერთოდ ეს მომენტი არ არის ნახსენები. აი როგორი იპყრობა და დაიპყრო და აიპყრო მან ქვეყნები, მაგრამ ის თუ საქართველოში და რა მოხდა, რა მედგრად ებრძოდა საქართველოს, ეს არსად არ აღჩანდა. და სხვათაშორის მან კიდევ სიცოცხლე დატოვა აქ საქართველოს და ქუცნაამირეჯიბს რო შემთხვევით გადაეყარა იგი. და ბძოლა მოხდა მათ შორის, ქუცნაამირეჯი თავში ჩაარტყა ხმალი და მუზარადი გააგდებინა. ეს მუზარადი შემდეგ შეწირეს და მონასტერს, ერთ-ერთ მონასტერს. ზოგიერთი განმოცემით ეს იყო მრავალძეს წმინდა გიორგის მონასტერი რაჭაში, იმიტომ ძალიან დიდი ძალის ქონდა. ესე კიდევაც დაიღუპა კიდევაც თემურ ლენგი, ტამერლანი როგორც მას რუსები უწოდებენ. და აი როგორი განსხვავებულია ჩვენი დამოკიდებულება ქართველებისა მის მიმართ და როგორი პოზიცია ჰქონდა ჩვენ აი გიორგი მეშვიდის ამ წერილში ჩანს და ჩვენი ტელევიზიის ეკრანზე იქნება ეს წერილი, აი ჩვენ სპეციალური ახალი რუბრიკა გვაქვს ახლა და ადამიანებს საშუალება ექნებათ რომ უფრო ყურადღებით გაეცნონ მას. დიდი მადლობა. სტუდიაში შეგახსენებთ დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე საუბრობდა.